მორიგი თავდასხმა ჟურნალისტებზე ალექსეევკის დასახლებაში ინფო ცხრი ჟურნალისტებს ახალგაზრდა ქალი და მამაკაცი გაუსწორდნენ. დაზიანებულია ვიდეო კამერა, გადამღები ჯგუფი, კოალიცია, ქართული, ოცნების, წევრის, ზურაბ, აბაშიძის მოსახლოებასთან შეხვედრის გასაშუქებლად მივიდა. თუმცა აღმოჩნდა, რომ იმ დღეს ეს შეხვედრა საერთოდ არ იყო დაგეგმილი. ამ დრომდე გაურკვეველია, ვინ გამოატრა ეს განცხადება. აღსანიშნავია, რომ რესპონდენტები შეკითხვებზე გაურკვევლად პასუხობდნენ. შემდეგ კი გადამღები ჯგუფი მათ თავად აიყვანეს შენობაში და ითხოვდნენ გადაეღოთ რა პირობებში უწევდათ ცხოვრება. თუმცა იმ ახალგაზრდა ქალმა, რომელიც თითქმის ყველაზე მეტად იყო განაწყენებული და ხელისუფლებაზე და ჩართული კამერის წინაც ყველაზე მეტად აქტიურობდა მოულოდნელად თავს და ესხა ჟურნალისტებს, დაზარალებული ჟურნალისტების საკუთარი უფლებების დაცვას ითხოვენ. Так, давай, давай.